მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, გამომწერებო, იუთუბელებო. სასიამოვნოა. ისევ რო შემოდიხართ ჩემთან, მილაიქებთ, მიკომენტარებთ, მომწონს, მიხარია. მადლობას გიხდით თქვენ თვითონი კომენტარისთვის, ლაიქებისთვის. ეხლა ცოტა რთული პერიოდია, მინდა ორი სიტყვით შესავალი გავაკეთო. თუ დამრთავთ ნებას. გარდამავალი პერიოდია, გაზაფხულია, ენერგიები ძალიან მომატებულია სამყაროში. დედამიწაზე ეს ყველაფერი ჩანს ჩვენს ფიზიოლოგიურ, ასე ვთქვათ, ფიზიკური სხეული, ხო? რაღაც თავბრუსხვევები, წნევები, არტერიული სახსრების ტკივილი, ძვლების ხერხემალი წელი, შფოთვები, არითმიები, ესეთი თავის ტკივილებიც, ხო? სხვადასხვანაირი უძილობა, ზოგს პირიქით ძილიანობა, ენერგიის გამოცვლა, მოზღვავება, ამ დაგვარი რაღაც ესეთი სიმპტომები გექნებათ. არ შეგეშინდეთ, იმიტომ რომ ჯერ ერთი კიდევ ვიძახი, რომ გარდამავალი პერიოდია და გადადის, ხო, სამყარო გაზაფხულის ენერგიებში, პლუს მომატებულია დედამიწის ენერგეტიკა ძალიან, სიხშირე არის ძალიან აწეული. და მე მაგალითად, როცა მეწყება რაღაც ესეთი პატარა პრობლემები, რო იტყვიან, ეგრევე ვიწყებ ლოცვას. თუნდაც მოკლე ლოცვა, თუნდაც არ შეგეძლოს ახლა ფეხზე დადგომა. ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე რეკომენდაციებს გაძლევთ. პატარა ლოცვა. მოკლე, უფალო შემიწყალე, უფალო იესო ქრისტე ღვთისაო, შეგვიწყალე. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელო, მამაო ჩვენო, თუნდაც დაწოლილ მდგომარეობაში, ხო? უნდა მოუხმო შენ ფარველს, შენ ანგელოს, შენ წმინდანს, რომელიც გიყვარს და გრძნობ მასთან კონტაქტი გაქვს. უნდა მოუხმო უფალს, ამ ნათელ ძალას, იმიტომ რომ ეხლა ეშვება დედამიწაზე. ეშვება ეს დიდი ნაკადი ნათელი ძალების. რატომ? რომ დედამიწაზე დაამყარონ ისევე სამართლიანობა, ის რაც ამდენი ხნის განმავლობაში დაბურდეს ამ ბნელებმა, რო იტყვიან დედა უტირეს და დედამიწა საფრთხე ემუქრებოდა. არა მარტო მესამე მსოფლიო ომით, არა მარტო ატომური ბომბით, არა მარტო რაც მოაწყვეს ხელოვნური ეპიდემიებით და მერე ექსპერიმენტული DNK-ს, DNM-ის, RNM-ით, ადამიანის იმ ნაწილაკის, იმ სულიერების ჩაქრობით RNM-ის შეცვლით, ხო? რა ხდება ახლა უყურეთ სამეცნიერო ენით, რომ ადამიანურზე გადმოვიტანო. DNM არის ადამიანის გენეტიკა, ხო? და ეს ყველა სისხლის ჯგუფი ჩვენი, ყველასი აქვს თავისი ინფორმაცია, ის არის ცოცხალი და თავის ინფორმაციას ფლობს. ექსპერიმენტულად დამტკიცებულია, რომ შენ ადამიანის სისხლის ჯგუფის მიხედვით შეგიძლია გაარკვიო მისი წარმომავლობა, შთამომავლობა, გენეტიკა, თაობის იქით გახვიდე კიდე რა, საიდან მოდის რა, ვისი გორისა ხარ რაღაცა ამდაგვარი. ხო და ეს RNM-ი რაც შექმნეს, ნახეთ, ძალიან ბევრ ექსპერიმენტებს აკეთებენ, ვიცით? და ეს არის ყველაფერი იმ მეორე მხარის ამბავი, რომ ადამიანებისთვის შეეცვალათ ის ღვთიური ნაწილაკი და ამას ბილ გეიტსმაც გაუსვა ხაზი 2014 წლის კონფერენციაზე, რო თქვა, რომ ის რომ უნათდებაო ადამიანს ნახევარსფერო ტვინში, ლოცვის შემდეგ, ხო? რწმენა რო აქო. რა არის რწმენა? აქ რელიგიას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა. შენ მუსულმანი ხარ, იუდაისტი ხარ, კათოლიკე ხარ თუ ქრისტიანი ხარ, არა. რელიგია გამორიცხეთ, სულიერება, ნახე? რწმენა რო გაქვს, სულიერება სხვა რამეა. შენ რო გაქვს რწმენა და შენ მიმართავ იმ უზენაეს, იმ მაღალ იერარქს, შემოქმედს, იმ ნათელს, იმ სიყვარულს, ხო, იმ დაულევნელ მარადილ სიყვარულს, ვინც შექმნა სამყაროთან გააზრებულად
ემადლიერები, სიყვარულს უგზავნი, მასთან კონტაქტში შედიხარ და იკვებება უკვე შენი დნმ, შენი ქვეცნობიერი, იქიდან მოდის მერე ეშვება ეს უხილავად წყალობა. ეხლა ასახსნელად ძნელია, მაგრამ მე მგონი ასე თუ ისე განგიცდიათ, ხო, ლოცვასაც რამხელა ძალა აქვთ, ხოვნასაც, გაჟღერებასაც, ამ ყველაფერს. ანუ სიტყვას აქვს ძალა. და ეს ჩვენი დნმ, რომელიც არის ცოცხალი და ფლობს ამ ინფორმაციას, მეხსიერებას, დამტკიცებულია, უნდათ ამის შეცვლა RNM, ანუ რაღაცა ახალი ტექნოლოგიური ვითომ ისე, ვითომ ასე, ხა როგორც არ უნდა ვილაპარაკო მაგარ დიალექტიკაზე, ფაქტია, უნდა ჩაეხშოთ ის სულიწმინდის, ანუ რა არის სულიწმინდა, ნახეთ, ადამიანი ხო არის, ვთქვათ, აი ესეთი ფორმა აქვს, ხო, სხეული და ზემოდან ეშვება ეს სულიწმინდა. ეშვება ამ ადამიანში, შედის ამ ადამიანში, ყველაში. იმ დროს უნათდება გონება, იმ დროს შეიძლება დაწეროს ლექსი, იმ დროს მოსდის ეს inspiration გამონათება, ხო, მუზა, დაწეროს რაღაც მოთხრობა, რაღაც ესე. იმ დროს შეიძლება შექმნას რაღაც იდეალური, ზეციური მუსიკა. ვივალდის 4 season, 4 სეზონი, სიტყვაზე ვიძახი, ხო? ზეციური მუსიკა მოცარტის. ეგენი ხა გენიალური ადამიანები იყვნენ, მაგრამ ჩვეულებრივ ადამიანებშიც ხდება. არა აქვს ამას არსებითი მნიშვნელობა, შენ ხა გენიოსი ხარ, აინშტეინი ხარ თუ ის ხარ. ჩვეულებრივ ადამიანი. მოგდის ეს გამონათება. იმათაც ნახეთ, სიზმრით მიეწოდა, რა არის სიზმარი? ანუ ენერგოსაინფორმაციო წყარო. მუშაობდა კონკრეტული კაქონდა შემუშავებული იმ რაღაც ფორმულის ამოხსნაზე და დაესიზმრა, დაანახეს, მიაწოდეს. ვინ? იმ ძალებმა, ვინც ყველაფერი იციან, ვისთვისაც ყველაფერია გახსნილი, ხო? აი ესე ამგვარად, ხა ძალიან ფანტასტიკურად ჟღერს, მესმის, მაგრამ დროა დაიჯეროთ ხალხი, მოსულია უკვე ეს დრო. სუსტათაც ამ ფანტასტიკურ პერიოდში ვართ ეხა შესულები ჩვენ ყველანი. და ეს სულიწმინდა რო შემოდის, შენ უნდა იყო ღვთისშვილი. ანუ ადამიანი დნმ-ის მატარებელი. ადამის მოდგმიდან რას ნიშნავს, ხო? ღვთის ნაწილაკი, ის ნაწილაკი ღმერთის უნდა იყოს შენ. შენ თუ ეს წაშალე. შენ თუ ამ შენ დნმ-ს შეუცვალე ფორმა, შეუცვალე გარსი, თვითონ ის მეხსიერება, რასაც ის შეიცავს, საიდანაც მოდის, ხო, მთელი თავის წინაპრული წარმომავლობით და ასე შემდეგ. RNM-ი, შენ ხდები რობოტი, შენ ხდები ზომბი, შენ ხდები სულიერი ადამიანი აღარ ხარ. სიცოცხლის წიგნიდან ამოშლილი ხარ. სულიერებასთან უკვე შენ აღარანაირ პრაგმატი და უღმერთო, ურწმუნო ადამიანი, ზომბი. მე ესე უძახი მათ, უკაცრავად, მაგრამ ესეა. და ეს განიზრახა იმ ძალებმა და ის პირველი ნაკადი 2019 წლიდან რომ დაიწყო და 2021 წლებში. ასე ვთქვათ, შხამ ინექციები სუსტად მაგას ემსახურებოდა. ეხლა უკვე ნახეს, ექსპერიმენტები აქვთ. ყველაზე არ იმოქმედა, იმიტომ რომ ყველას გენი სხვადასხვაა, ყველა ერების, ყველა ადამიანებს ეს ყველაფერი გამოიკულიეს, ეყოთ ის ჩვენი თუნდაც ის რო ვიჯექით გამოვკვეთეს რეგულაციები დაგვიწესეს და რაღაც წესკანონები ესეც, under pressure ჩვენზე იმოქმედეს, რომ ესე იგი ყოფილიყავით ფსიქოლოგიური ზეწოლის ქვეშ, შიშის ენერგიებში შეშინებულები. ანუ გესმით, რამხელა რაღაც გააკეთეს, αφიორა, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ადამიანებზე. ამიტომ, როცა ირღვევა ბალანსი და ეს მასიური ხდება, რა შვებიან ნათელი ძალები? აუცილებლად. დიდი ნაკადი. მათი ეშვება დედამიწაზე, რომ გადაარჩინონ დედამიწა. იმიტომ რომ არ შეიძლება დედამიწის განადგურება. ეს არის ერთი სისტემა, მთელი მზის სისტემა. შექმნილია ისე, რომ ყველა პლანეტა აუცილებელი და საჭიროა მზის სისტემაში.
და რომ უნდოდეს განადგურება, ჯვარი გვწერია, დიდი ხანი განადგურებულები ვიქნებოდით, მაგრამ დედამიწა სულ იარსებებს, სულ იქნება, მაგრამ ამათი, რაც ამათ ვითომ მზაკრულად შექმნეს და გააკეთეს, განადგურდებოდა რეალურად. ფლორა, ფაუნა, ყველაფერი ამოვარდებოდა კალაპოტიდან საერთოდ. ის რომ, რა ვიცი, რამდენი ადამიანი დაიღუპებოდა ამაზე არ მაქვს საუბარი. თვითონ დედამიწის არსებობაზე მაქვს საუბარი და დროებით გადაიწია 4 წელი, რომ მოვიდა დონალდ ტრამპი, გადაიწია ეს პროცესი. და რატომ? რომ მოცულიყო კამილა ჰარისი, მოხდებოდა მესამე მსოფლიო ომი ყველა ვარიანტში და ერთიც რომ გაესროლათ, არა აქვს მნიშვნელობა იქიდან ვინ რა, როგორ და ვის უკვე დამღუპველი იყო ჩვენი მთელი დედამიწისთვის და ჩვენი პლანეტისთვის. ამიტომ მოხდა ის, რაც მოხდა. მადლობა ღმერთს, რომ მოვიდა ტრამპი. მე ხა ყველაფერს მისას, რა თქმა უნდა, არ ვამართლებ და არ მივესალმები. ტრამპაც უმპა, ეგეც დასმულია. მაგრამ ეხლა ამ სიტუაციაში რაშიც არის და როგორც მიყავს, რა გვაწყობს, რატომ რომ შვიდობა იყოს ჩვენს ქვეყანაში და რატომ. ის მოდის 4 წლით, ხო, ვადა ესეთია, ამერიკის პრეზიდენტების და ამ 4 წლის განმავლობაში პირობა მისცა მათ და ვიძახი იმ მეორე მხარეს, რომ იმათ, მოიყვანონ ერთი მსოფლიო მართველი. და თქვენ ძალიან კარგად იცით უკვე ბიბლიიდანაც, აპოკალიფსიდანაც, იგივე იოანეს გამოცხადებიდანაც და სხვა სახარების წიგნებიდან და პლუს კიდე უამრავი წმინდა მამების წინასწარმეტყველებიდან, რომ ეს აუცილებლად მოხდება, მაგრამ 4 წელი გვაქვს დრო. ეხლა უნდა დაამყაროს მშვიდობა ამ ადამიანმა, შეეცადოს, რომ ეს ომები გააჩეროს, როგორც ზალუც, ყოველ შემთხვევაში ეს მოლაპარაკებები წარმართოს. დიდ ქვეყნებზეა, რა თქმა უნდა, ეს გათვლილი და ჩვენ ახლა იქ არანაირად კავშირში არ ვართ, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ ომი არ გვაწყობს და მშვიდობა გვინდა, ხო? ამიტომ ამ მხრივ კარგია, მაგრამ ეს ადამიანი არის მოსული იმისთვის, რომ ამ 4 წელიწადში გააციფრულოს ტექნოკრატიული სისტემა შემოიტანოს, იგივე Stargate-ი, რასაც ძალიან დიდი პროექტია და ილონ მასკის რობოტები და ასე შემდეგ, ამაზე ყველაფერზე ჯერ როდის მე-20 საუკუნის დასაწყისში აქვს დაწერილი დიდ გენიალურ მწერლებს, მათშიც ჩავიდა ეს სულიწმინდა და გაუსწრეს ეპოქებს, ხო? 1-2 საუკუნეს და დაწერეს გენიალური ნაწარმოებები, სადაც აღწერილია ეს ყველაფერი. ეს იყო inspiration-ი თუ ეს იყო თვითონ სამყაროდან ენერგოსაინფორმაციო ველიდან მოსული ესეთი ინფორმაცია მომავალზე თუ რა იყო, ფაქტია, რომ ეს ყველაფერი დაწერილია, ასევე იღებენ ფილმებს, მარველი, ჰოლივუდი, კლიპებს და იქ ყველაფერს აჩვენებენ მინიშნებებით. ვისაც შეუძლია მინიშნებების გამოცნობა ძალიან კარგი. იმიტომ რომ სამყარო არის სიმბოლიზმი რა. სამყაროს ენა გელაპარაკება სიმბოლიკით, მათ ეს ძალიან კარგად იციან და აქვს თავიანთი ენა, როგორ იკონტაქტონ, სიმბოლოებით, ჟესტებით და იქ რაღაც მინიშნებებით კიდე. მოკლედ ეს გზას უხსნის, რომ მოვიდეს ის. ნახეთ, როგორ წერია გამოცხადებაში, უნდა მოვიდეს ის, ვინც გადაარჩენს თელ მსოფლიოს. ის ერთი უნდა მოვიდეს, ერთი მსოფლიო მმართველი. აქეთ მიდის მთელი სამყარო და ეს პროცესები ამიტომ შეიცვალა. ეხლა რა ვითარებაშიც ვართ, ეს გვაწყობს, რომ მშვიდობა გვინდა ნამდვილად 4 წელი თუ გვექნება მშვიდობა და ომი არ იქნება და შეაჩერებს იქაც იმ ომს და ამდენი ადამიანი რომ ტყუილად შეეწირა და საერთოდ ეს ომები არის ვიმიჩნები და ვეწინააღმდეგები ყველანაირად სრული სიგიჟე, იმიტომ რომ მმართველები ერთმანეთს უმტკიცებენ, ვინ უფრო ძლიერია და მიწების და ტერიტორიების გამო. ხო, ესეა, ჩემთვის ახლა ეს ასეა და არ ვიცი ვინ როგორ ფიქრობს და უდანაშაულო ხალხი როგორც ყოველთვის იწირება. ესეა რა. რას ვიზავთ, მაგრამ
ეს 4 წელიწადი ეს უხსნის გზას და სხვათა შორის ხო დამავიწყდა მთავარი ტრამპის დროს მოხდება სოლომონის ტაძრის აშენებაც. თვითონ რაბინები ამბობენ, რომ მისი სიძე ჯარდ კუშნერი იყო ჩასული. ძალიან კაი ურთიერთობა აქვს, თვითონაც ებრაელია, დედით რუსი ებრაელი ყავს, ფესვები. რუსი ებრაელის აქვს ამ ადამიანს და ჯერ რა თქმა უნდა ის არ ჩანს, ვინც უნდა მოვიდეს და უნდა გამოჩნდეს, მაგრამ 4 წელიწადში გვაქვს დრო 4 წელიწადი. გზა ეყრება აი ამ დიდ ასე ვთქვათ, ციფრულ ტექნოლოგიებს, კი, ძალიან მაღალ დონეზეა, უდავოდ. აი ამ ტექნოკრატიულ ეპოქას, ციფრულ ფულს, მაგრამ ამავე დროს რა ვიცი, იქნება კონტროლი, მასიური კონტროლი ეს დიდ ქალაქებში. ყველა ეყოლებათ აყვანილი ისე რომ ყველაზე ყველაფერი ეცოდინება და კიდე რაღაც ნიუანსები ხარ მინდა ამაზე ვისაუბრო. ეს არ არის ინსპირაცია და ეს არ არის ფანტასტიკა, ესე მიდის, აქეთ მიდის სამყარო. აქეთ მიდის გზას უხსნის, მოკლედ რომ მოვიდეს მოშიახე. და ამიტომ არ აწყობს ომი და ამიტომ მიდის ყველანაირ მოლაპარაკებაზე, რომ დაამყაროს მშვიდობა. ეს 4 წელი მშვიდობა გვექნება. ეგეც კარგია. და ეხლა თქვენი აქტუალური თემა რა არის? რატო არ ჩანს, რატო არ მოდის? რაშია საქმე, ვინც ესე იგი ყავთ ესეთი ადამიანი, ჯერ ვნახოთ ამით, მე ამით ერთზე იქნება, ოღონდ ერთ პიროვნებაზე ჩაიფიქრეთ, რატომ არ ჩანს, რატო დუმს, რატო არ მოდის. და რა უშლის ხელს, ვინც ეხლა ამ ვიდეოს უყურებს და შემოსულია ჩემთან, ჩემს არხზე, რა ხდება. და თუ მეთანხმებით, რაც მე ვთქვი, მომწერეთ თქვენი აზრიც მაინტერესებს და დამილაიქეთ რა თქმა უნდა. ვინ არის ეს პიროვნება? დასაწყისში რაც ვთქვი. რატო არ მოდის? რა პრობლემა აქვს? თქვენთან მიმართებაში რატო დუმს? რა მოხდა ჯერ მაჩვენონ კარტებმა? ეს ადამიანი, რომელიც უნდოდა რომ თქვენზე ქონოდა გავლენა და რაღაცით თავი გამოეჩინა, ეხლა განიცდის რაღაცა საქმეები აქვს, აი რაღაც სახელმწიფო სტრუქტურა, სასამართლო, რაღაც ფურცლები, რაღაც არ ვიცი, გადასახდელები, ვალები, კრედიტები აქვს. პირდაპირ ამოდის, ვერ აგვარებს კონფლიქტური სიტუაცია აქვს, მის საქმიანობას მაჩვენებს თუ არის ესეთი. და ძალიან დადარდიანებული ამის გამო და პლუს ამოდის ეშმაკი, რაც ნიშნავს, რომ ძალიან დაბალ ვიბრაციებშია. ფულზე გაგიჟებული, უნდა არაკანონიერი გზით რაღაცების გაკეთება და არ გამოსდის და წუხს. მაშინ, აი, ეს მაჩვენა ეხლა უბრალოდ მონახაზი, ხო, ამ ადამიანის თქვენთან მიმართებაში რას გრძნობს ეს ადამიანი და რატომ არ ჩანს? აი, ეს ვკითხოთ. თქვენთან მიმართებაში თუ არ ჩანს მართლა, ხო? რას განიცდის ეხლა ეს ადამიანი? რას გრძნობს და რატომ არ ჩანს? რატო დაიკარგა ან რაღაც მომენტში შეწყვიტა ურთიერთობა თქვენთან მიმართებაში, ხო? დავიხმარ ამ ულამაზეს კარტს. თქვენთან მიმართებაში განიცდის სექსუალურ ტოლვას. თქვენ იზიდავთ მასზე პატარა ხართ ასაკით, ბევრისთვის ასეა. როგორც პატარას ისე გიყურებთ, თვითონ უფროსია. ეხლა აქ დაბრკოლება. რატომ არ ჩანს? განდეგილის პოზიცია აქვს აღებული, ფულის პრობლემა აქვს, მატერიალური რაღაც სიტუაციის და, ერთი თვე გამოდის, რომ ერთი თვე არ მოსულა. ეს აქ ესე მაჩვენებს და ეხა აი რა უშლის ხელს, აქ ვკითხავ ჯერ დამიკონკრეტეთ, მაჩვენეთ რა უშლის ხელს, რატო არ ჩანს ეს ადამიანი.
თუ აი ესე უცაბედად დაიკარგა. რა უშლის ხელს, ან ვინ უშლის ხელს? ქალი უშლის ხელს. ქალი უშლის ხელს, პლუს მისი ვითარებაც არის ისეთი, რომ რაღაცა სამოქმედოს აქ გასაკეთებელი რაღაც საქმე ბოლომდე არ აქვს დამთავრებული, ვერ დაბალანსდა, ანუ მშვიდობა ვერ მოიპოვა, ყავს ვიღაცა ქალი, არ ვიცი, ვინც რაღაცას ავალებს და იმ ქალსაც ატყუებს. ანუ რა ვიცი ხე რა, თუ ეს ინფორმაცია რეზონირდა უყურეთ და რატომ არის განდეგილის პოზიციაში, ანუ რას ნიშნავს? სოციუმს რომ მოწყდები და არავის დანახვა რო არ გინდა და ჩემთვის მინდა ვიყო, აი რატომ? და ერთი თუ ასეა, ну შეიძლება უფრო ნაკლები, მაგრამ რაღაც პერიოდს მაჩვენებს, ხო? ეს ადამიანი რატოა ასე? ამ ვითარებაში რატოა გაყოფილი ორ ნაწილად, არაფრის დანახვა არ მინდა, არაფრის გაგება არ მინდა, საუბარი არის ღალატზე, ტყუილზე, ურთიერთობაში იყო რაღაც მესამე პირი. გადანაშაულები და თქვენ და წარსული სიყვარული, ანუ ან წარსულიდან არის ეს ადამიანი. ან რაღაც წარსულ სიყვარულზეა საუბარი და საყვარლობაზე, ანუ თქვენთან მიმართებაში შეიძლება საყვარელია და იეჭვიანა, მესამე პირზე აქვს საუბარი და გასამართლებთ. თქვენთან მიმართებაში ესე ჩანს, მაგრამ პრობლემებით სავსეა, სავსე. აი, მაშინ ეს დამხმარე დასტამაკ, რომელიც ნათლად მაჩვენებს ყველაფერს და თუ გამოჩდება. აი, ხა სიყვარულის დღე მოდის, ხო? და თუ გამოჩდება. ბოლოს და ბოლოს, მერე რა, თუ ეჭვიანა რა, ლამაზი ხარ და უნდა იეჭვიანოს. მერე რა. თუ გამოჩდება, აი ამ სიყვარულის დღისთვის, ხო, 15 თებერვალს იქნება. თუ გამოჩდება. თავის სიტუაციებს რომ მოაგვარებს, მოდის, კი ბატონო. ნახეთ, აქ შვილებიც ამოსდის, შეიძლება ყავს, თუ არ ყავს, მაშინ წარსულიდან მოდის ეს ადამიანი, ან რაღაც კავშირია, რაღაცა, არ ვიცი. მოკლედ, ეს საჯარო გაშლად, ეს დეტალებში ხა ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ საჯაროა, ვარიანტები ძალიან ბევრია. კარტი ძალიან მეტყველია, მელაპარაკება ფაქტიურად, მაგრამ ზუსტად ხომ დავიცოდე, ანუ რა სიტუაციაზე ვამბობ, ამიტომ ესე ზოგადად რამოდენიმე ვარიანტს ვიძახი და თქვენთვის, ანუ რომელიც ახლოს არის, ის მიიღეთ. ნახეთ, ოჯახური, სტაბილური სიტუაციის პრობლემა, ვალების გადახდა, გრძნობა ორმხრივი თქვენს მიმართ და ასევე მიზიდულობა, გრძნობის მორევი აქვს, მაგრამ შვილებზე დარდი, რაღაც საქმიანობა ოჯახში, ну, ესეთ ვარიანტს მაჩვენებს პირველს. თუ შვილები არ ყავს, მაშინ ოჯახის წევრები. ვიზეც მუშაობს, რომ ესე იგი რაღაცნაირად რაღაც ან გამოკვებოს, ან გააკეთოს, ან იშოვოს ბოლო-ბოლო ფული. საშოვნელი აქვს ფული, ან პირველ ადგილას მაინც არის ფული. და თუ გამოჩდება და ამ პრობლემებს რომ მოაგვარებსო და მაინც ახლა 15 თებერვალი მოდის და ისე მაინც არ მოგწერთ. კი, სიყვარული ამოდის და მზე, ანუ მესიჯის ვარიანტი იქნება. ალბათ მოგილოცავთ. თქვენ მას ჭირდებით, მზე ამოდის, მზე არის გამათბობელი საერთოდ ყველაფრის, მზის სისტემაზე აგებული მთელი სამყარო და არ არსებობს ახლა თქვენს გარეშე მაგან გაძლოს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი. დააკლდება მზე მოვა თქვენთან, დაელოდეთ, მოთმინება იქონიეთ, თუ ვინც ელოდებით, რა თქმა უნდა, და რჩევა თქვენთვის. ხდება რაღაც პრობლემები, რის გამოც არ გვცალია ხოლმე. ხო, თქვათ რაღაცაზე, იმაზე, ამაზე. რჩევა. დიდი ხანია თქვენ ხართ ესეთ გამოუვალ მდგომარეობაში, გინდათ რომ გადაწყვიტოთ, გინდათ რომ მტკიცე გახდეთ, გინდათ რომ ცივად მიიღოთ, რომ აი მორჩა დავამთავრე, აღარ მინდა, ანუ როდემდე ვიყო ასე, მაგრამ როგორც მსხვერპლ შეწირვის კარტი ისე ამოდის, ასევე განდეგილის კარტი ამოდის, რომ მარტო ხართ,
სულიერებაში გულისხმობ მარტოობას, რომ არავინ არ გინდათ, იმიტომ რომ დაგღალათ აი ამ ურთიერთობამ, ამ სიტუაციამ და დიდი ხანია ასე მიდის და ბოლოს აი რას ურჩევდით? ეს ადამიანი, ვინც ეხლა ამ ვიდეოს უყურებს და ესეთ სიტუაციაში გამოვა ამ მდგომარეობიდან, რა თქმა უნდა, თქვენი ძალისხმევით, თქვენი მოქმედებით გამოვხვალთ კი და რა გამოიყვანს? გამოგიყვანთ სხვა ადამიანი, გამოჩნდება უკვე სტაბილური ადამიანი, შემდგარი ადამიანი. აქ ჩანს ორი, მაგრამ თქვენ არჩევანს გააკეთებთ ცოტა ასაკოვანზე, სტაბილურზე, ანუ რო იტყვიან თავისი ბიზნეს, თავისი ფულით, რაღაც ინვესტიციით, საიდუმლოს კარტი ამოდის, რომ შეიძლება რაღაცა ნეგატივი თქვენზეც გადმოვიდა, ან იყო გაკეთებული რაღაცამ და ჩაგიკეტათ გზა და ამის გამო ხართ ესე ამოყირავებული მსხვერპლშეწირვის პოზიციაში და განდეგილის პოზიციაში იტანჯებით, ვერ აკეთებთ არჩევანს, ვერც უშვებთ, ვერც, მაგრამ გამარჯვება ამოდის, რაც მთავარია, ანუ გაიმარჯვებთ აი ამ სიტუაციაზე. ალბათ გაზდის ვადა. ან არა და ეხლა არის ენერგეტიკულად ისეთი დღეები, რომ შეგეძლოთ ილოცოთ ფსალმუნი, იკითხოთ თქვენი აფირმაციებით, თქვენი მეთოდით გაიწმინდოთ თავი, თქვათ, რომ არ გინდათ ცუდი, უშვებთ ყველაფერს ცუდს და ელოდებით ახალს, რომ დაგღალათ ესეთმა გაურკვეველმა სიტუაციამ. ანუ ძალიან ბევრი რამე შეგვიძლია ჩვენშია ეს ძალა ხალხნო გაიგეთ. უბრალოდ უნდა მოინდომოთ ცოტა და ყველა სიტუაციიდან შეიძლება გამოსავლის პოვნა და ჩვენ ვართ ძლიერები. აი ეს დაიმახსოვრეთ, აბა თქვენიცით.